nachhängender, Mamisata, Tatsisata, Tatsmimisa, Kurisata. Amen. Zmalota Dam. Dres aris chveni gamana tlebelis, tsminda Ninos, kadulis, mochlita storis, xeneba. Ekha uralot gamasenda, gamana tlebeli ro asenet. Chveni tsit, Rusos, Didros, utsodeben gamana tlebel, saintereswa. Ევროპაში კიდე შეიძლება ამას ისინი განანათლებენ ინკვიზიციის და იმის შემდეგ რაღაც იდეები უთხრა უფრო ამაღლებული და იმათვის შეიძლება არის განმანათლებელი, მაგრამ ჩვენება რო გადმოიხედოს რუსო განმანათლებელი და დიდრო განმანათლებელი, ჩვენ რა განათლება გვჭირდებოდა ამაზე დიდი ხომ არ არსებობს, რაც წმინდა ნინომ შემოიტანა ძმანო და და. Ну кай, ეხლა მე მინდა თვალსაჩინოებისთვის ჩამოვთვალო ქალი წმინდანების სახელები, ძველი აქვს, თითებზია დასათვალე. Ну ეს არის, ესე იგი, ну ევა, ჩვენი პირველი დედა, გასაგებია, ეს არის აブラამის მეუღლე სარა, ისააკის მეუღლე რებეკა, ისააკი და რებეკა, იაკობის ორი ცოლი. Თქვენი ცით მას ერთი უნდა და რებეკა უყარდა ისააკს, რაკილი უყარდა, მაგრამ ჯერ ლია შეერთო, იცით თქვენ ისტორია აღარ შევჩერდები. ლია და რაკილი, შემდეგ ასინეთი, ესე იგი იოსების, მოსეს, სეფორა, აჰა, დებორა, წინასწარმეტყველი, აჰა, კიდევ შეიძლება ხო, სოლომონია, რომელიც მაკაბელთა შვიდი შვილის წამება სურა და ადიდა ღმერთი რომ მე შეეწირენ, ღვთისთვის დადეს თავი. ეს ალბათ ყველაზე დიდი წმინდა ძველი აღთქმისა ძმანო და დანო. ეს არის და ეს შეიძლება ვიღაც გამოგჩა, ნუ რუთი რა თქმა უნდა და ესთერი, იგივე ესთერი ქართველები ძალიან ხშირად აღქმევენ ამ სახელს განსაკუთრებით აი ჩვენ წინა პერიოდში. ესე იგი, ნუ შეიძლება გამოგჩა ერთი წარმოიდგინე. აი ეხლა ის რომ ახალ აღთქმაში ნამდვილად მოვიდა მესია, ის რომ ნამდვილად ახალი აღთქმა, ნამდვილად და ზოგიერთი ელოდება მესიას, ვის გაელოდება, აი ერთ-ერთი თვალსაჩინოება. აი ხა მე ჩამოვდი არეულად ცოტა, მაგრამ შეიძლება მე დავაწყოთ გონებაში ახალი აღთქმის წმინდანს ძმაო და ქალებს და ნახეთ რა სიუხვია. ქალწულ მოწამე ბარბარე, ეკატერინე, თეკლა, მარინა, ირინა, თეოდორე, ალექსანდრე, დაისია, მელანია, აგაფი, ალექსანდრა დედოფალი, მოციქულთა სწორი, ელენე, თეოდორა დედოფალი, მიტრადორა, ნიფადორა, მინადორა, ხატიკო თქვენიცი, სვინკლი, კიტიკა, ტია, რომელიც დამარსებელია დედათა მონასტრის, დედების მონასტრების, მონასტრების დამარსებელი. ეფემი, ალექსანდრე იმპერატრიცა, მისი ოთხი ქალწული, მოწამე ელისაბედი მთავრისა დიდი და მისი მოახლე ბარბარე, ემილია ბასილი დიდის დედა ქართველი, ნონა გრიგორ ღვთისმეტყველის დედა, მატრონა თესალონიკელი, მატრონა მოსკოველი, ქსენია პეტერბურგელი, დროსი და იმპერატორ ტრაიანეს ქალიშვილი, ქალწულ მოწამე აგლაი და აპოლონარია, მთელი დასია, დარია, მართუსა, ტაისია, ალექსანდრე, ევსებია, კლავდია, მატრონა, იულია, ეფემია, თეოდოსია, ანასტასია. Ну თვლა არა ძმანო და დანო, თვლა, თვლა არა და ათასობით და მილიონობით არა. აი ძმანო და დანო შედარ. აი ჭეშმარიტ მტკიცება იმისა, რომ ქრისტე მესია, თან ეს წმინდანები, ის ძველი აღთქმის წმინდანები არ შეედრებიან ამათ. ეხა მე კი არ ვაკნინებ, დიდებულია სარა, დიდებულია რებეკა და ყველანი, მე კი არ ვაკ, განსაკუთრებით სოლომონია ძმანო და დანო, კი არ ვაკნინებ, ისინი რომ ახალ აღთქმაში ყოფილიყვნენ, ისინც ესეთი უფრო ამაღლებულები იქნებოდნენ. იმიტომ რომ აქ ზუსტად სული წმინდა გადმოვიდა და ამ სულმა წმინდამ განანათლა ისე ადამიანები, ვინც მიიღო ქრისტე, რომ წარმოიდგინე ძმანო და დანო, ესე იგი რომ რა ხდებოდა პირდაპირ, ღმერთი ეცხადებოდა, თქვენ ცით მოსეს ეცხადებოდა, აブラამს ელაპარაკებოდა, აქ კიდე პირდაპირ ეცხადებოდა ამ ქალწულებს, ამ მოწამებს, ამ ქალებს, არ ამ კაცებს. დღეს ნინოს ცნება რომ ამ ქალებს თული
ქალწულმოწამე ფაშტა, ქალწულმოწამე მართა, მარიამი, ეს მე დიდებ და ძალიან სახელოვნების ვამ. ათანასია დედა, თეოკნისტა, თეოდოტია, ევდოქსია, მარიამი, მეხუთე საუკუნის და მარიამი ასევე მეოთხე საუკუნის, მარიამ ეგვიპტელი, ქალწულმოწამე ევფრასია, ამან ბალახები დაიდო, კაც გააბოლეს, რომ უნდა კავშირი ქონოდა და როგორც ბაშია ჩუქშია, ხო იცის თათარი რომ მოატყვა, დამკარიო, მე ესეთი ის ვიციო, რომ არ მომტებიო. ასევე მოატყვა ეს კაცი, რომ ნახეო აქო ბალახებიო, მე ვიცი რომელ ბალახები, რომ დამიდო კისერზეო, დამკარიო და არ მომტებიო. დაკრა და გააგდებინა თავი სპეციალურად უკან, რომ მომტარიხო და არ ქონოდა კავშირი. ლეონილა, ბაიბია, კაბადოკიელი, არბატ კანტველი, ბებია, ქალწულმოწამე ტატიანა, ღირსი ათანასია, ორჯერ იყო გათხოვილი და აღარ უნდოდა ეს მეორე ხმარი ძალით შეხდეს და ქადაგებებით მონასტერში გაუშვა ხმარი. ინა, პინა, რიმა, მოწამე აკვილინა, ხურებში შაფურები გაუყარეს, იცი თქვენ ეს წმინდა ივლიტე, პირიქე რო ხავდა პატარა, ალექსანდრე ანტონინა, მარიამ პერგამელი, ნუ აი იმდენი მაქ ეხა აღარ ჩაბურდა ზმანო და დახა იმდენი მასტრიდია, რომელმაც ულამაზესი თვალები ჰქონდა და რომ დააყოლა გახსოვთ კაცი და გახსოვთ ეს ისტორიები, ძალიან საინტერესო ისტორიებია, ყველას ზმანოდა და აი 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 სრუტაც რამდენი მაგ ლუკია ქალწული გერმანული ტომის ბელადი მოაქცია და ის ტომი მერე სულ მოაქცია და ასე შემდეგ და ზმანოდა დანო, ნუ კიდევ შეიძლება ძაი უკვე უყურებ თქვენ გასწავებას და უყურებ როგორ ახმატებული ახალი აღქმა ძველ აღქმას და როგორ აშკარად ჩანს, რომ ქრისტე ჭეშმარიტად ღმერთია, ჭეშმარიტად აღსდგა, ამაღდა და სული წმინდა გარდამოვიდა ქრისტიანებს ეწმაროდა და ეხლა თქვენ უამრავი 100,000 მოწამე რამდენი ქალი იქნებოდა თბილისში, 20,000 ნიკოდიმიელ მოწამეში რამდენი სახელო ქალი იქნებოდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ქართველი წმინდანები რო ავიღოთ, ხო, ავიღოთ ახლა წმინდა ნინო დღეს ხსენება ზმანოდა დანო, არ გამომჩევს ვინმე, სალომე, უჯარმელი, კიდევ ესე იგი ეს თბილისში ავიღოთ ქართულის ქეთევანი, დიდმოწამე ზმანოდა დანო, სულ თანამედროვე თამარ მარჯანიშვილი, კოტე მარჯანიშვილი, იღუმენია დიდი მონასტრის რუსეთში, კოტე მარჯანიშვილის და ზმანოდა დანო, ამას ვიმალავდნენ, რადგან ესე იგი მაშინ კომუნისტების პერიოდში ზმანოდა დანო. ავიღოთ ღირსი დედები ზმანოდა დანო, ან დედოფლები, ღირსი დედები, რომლებმაც იცხოვრეს ტაო-კლარჯეთის მონასტერში გრიგოლ ხანძთელის ეთვაყურებით და მისი სულიერი მოძღვრების ქვეშ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ზმანოდა დანო. მაგრამ ჩვენ უნდა მივაქციოთ ყურადღება ერთ რამას. თქვენ გახსოვთ ანტონ დიდს, ანტონ დიდმა, რომელმაც ყველაფერი გააკეთა ბერობის ფუძემ და ყველაფერი გააკეთა, რაც კი რამ შეიძლებოდა, მღვიძარება, ლოცვა, მარხვა, ყველაფერი უმაღლეს დონეზე გააკეთა და ბოლოს თქვა, რომ ღმერთო მიჩვენე ვინმეო დედამიწაზეო, რომელსაც კიდევ ჩემზე უფრო დიდი ღვაწლი აქვს და მიუბაძავ მეო. და ღმერთმა უთხა, რომ ალექსანდრეს ცხოვრობს ორი ქალიო და იმასთან მიდიო, მიუთითა მისამართი. წავიდა ანტონ დიდი, მივიდა ვიღაც უბრალო სახლში, უბრალო ხალხთან, უბრალო ქალებთან, ორი წლის ცოლთან. და ეუბნება, რომ რა ღვაწლი გაქვთ, და ნუ არაფერი ვერ ქალებმა უთხეს, არაფერი, მე ამას ატო ამბობ, რომ ვინმე მაგიტიკოს აი მონაზვნობის დროს შეიძლება სულიერად აუმაღლდეს და აი ერში არ შეიძლება ამის კეთება, აი ანტონ დიდსაც კი უთხა, რომ ის ორი ქალი ერში რომ ცხოვრობს, რომ ის შენზე უფრო დიდებიანია და რა ღვაწლის გაქვთ, და ნუ მე აღვხსნა, რომ ღმერთმა გამოგზავნა და ღმერთმა მითხა, რომ თქვენ უფრო დიდი ხართ ვიდრე მე. და მაშინ არ გაგურებულება ამ ქალებმა უთხეს, არაფერი უნდა დაუწყეს ცხოვრე, აი ესე ცხოვრობ და უბრალოდ 35 წელიაო ჩვენო ბების ცხოვრები ვართ, ერთი ზედმეტი სიტყვა არ გვითქვია ერთმანეთისთვის. აი ზმანოდა და ეს რამხელა ღვაწლი ერში,
Roman und Dize, Upromagla, Sheileva Dadges, Adamien. Kam. Da gab's es. Me dres et ramische Sachet in der Gesau. Adara Sastauli und Amitauta. Meak Mocha, Schalman und Subizis, Amudidesi, Literatur, Psodnes, Philosophosis, Masut oder Bedit Philosophos, da Sazukado Mowatz, Diden Targnes, Schalman und Subizis, und da ich so des Melandeits, was auch ein Student immer. Zwelema, Schalho, Megamasa, der Matriakma, erklärt, qua, Это ისე вам темас вехებით ამ უცნობების ათეიზმის მოძნების ატრიარქ ვერცხელ თქვას ქადაგებაში კარგად მახსოვს ოღონ აი ეგ არ მახსოვს რომ მე მითხრა თუ კალისტრატე ციცაძესო მე ვფიქრობ აბა კალისტრატეზე თქვა პატრიარქმა მაგრამ ჩვენმა პატრიარქმა მაგრამ ნამდვილად თქვა რომ შალბან ცუბიძემო თქვა შემდეგი სიტყვები ურწმუნო კაცი გაუნათლებელია ან თუ განათლებულია, უსინდისოა. ახე რა кай ფორმულება. ათეისტების წინა მოწმუნეების სასარგებლო და იმ ათეისტების სასარგებლო და ზვანო და და. ეხა ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, იმიტომ რომ შალბა უცუბიძე ზვანო და და. დღეს ზოგიერთი ლექტორი, მადლობა ვერ ძალიან ბევრი ლექტორი მოწმუნეა და გადასცემს სტუდენტებს რომ სარწმუნოებას და გადასცემს ამ მიმართულებით რო იარო ქრისტიანული მიმართულებით ჩვენ წინაღრების კრედოს მიმართულებით ზმამდა და მაგ არიან უკვე ახლები გამოჩნდნენ ათეისტები რაღაცნაირად ნიჰილისტები რომლებიც დასწინიან სარწმუნოებას და ხოიცი სტუდენტი რა მას ზუმურებს ისე იქცევა როგორც ის ამობს და ის მოიქცევა მასალებელი და ლექტორი და ბაზავენ და ზოგ ძალიან შხამიანი ენაა, ანუ და და საშინე დაგესვლა იცის ხოლმე და ძვანო და და. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ იცოდნენ, ყველა სტუდენტმა იცოდეს, რომ მთელი ლექტორები რომ შეკრიბო დღეს, მთელი ერთად აღებული შალვა მუსუბიძის ჭკილით სოდენადაც ვერ მი, ა ვერ არის. ისეთი დიდი იყო, ამიტომ ძალიან მნიშვნელობა რომ შალვა იყო ბორცნული ადამიანი. მაგრამ ეხლა ერთ სასაუბრო იყო გამოდა დღეს ხოპირა გუში წინ პარასკევს. მე ეს რომ მომამზადე მინდოდა კი უწმინდესმა თქვა და უძღვარია და ჩვენ ვჯერა და მორწმუნეებს, მაგრამ ხო იცი მაინც რომ სხვები რას იტყვიან რომ მოიგონეს ეხლა შალვას სარწმუნოება იტყვიან ალბათ, იმიტომ რომ ის ნაწარმოებებში ეხლა რა თქმა უნდა ეს არჩას კომუნისტების დრო იყო და ამაზვიდა და ვინ გათქმევინებდა რამეს ღმერთზე გარს, ხო? ხო, და ამიტომ შეიძლება ბოროტემ აი საგნო თქვა შალვა არ იყო მორწმუნეობა შეიძლება თქვა. მაგრამ რადგან პატრიარქმა გითხა მე დარწმუნებ რა თქმა უნდა დარწმუნებული ვარ და უთყვარია სიტყვები რომ ესე იგი შალვა მორწმუნე ყოფილა უცნობიც. მაგრამ ჩემ ცოლს მეუბნები რომ პარასკევი დღეა წავედით საქმეებზე მაქანაში ჟივარ და ვეუბნები რომ ნინო ერთი პრობლემა მაქვს მეთქი რომ აი შალვა მუსუბიძის აი სიტყვები მინდა ვეოს მე ვთქვა გასაკუთრ ახალგაზრდებს მივაწოდო მაგრამ აი მტკიცებულება არა მაქვს აი რა თქმა უნდა ეს მტკიცებულება პატრიარქის სიტყვა მაგრამ აი ცი როგორი მტკიცებულება მეთქი აი ესეთი რომ ან ნაწერში იყოს რავე ნაწერებში ან მის შვილებმა რა და ასე აი ეს დოკუმენტი არა მაქვს მეთქი და რა ვქნა მეთქი იქ დაგუბლავდა სულ მექანიკურად აქ დაიბადა იქ იქ დაამთავრა არაფერი არ არის მონაცემი არის ამშრა ამას კიდე ვინ დაწეს ახლა რომ მოწმუნე ვინ გაუკეთებს ახლა პიასს და აი რაღაც ეს პრობლემა მაქვს მეთქი და რა გავაკეთო როგორ ასე ვქნა სრული დოკუმენტაცია აი კონდეს ხელთ მეთქი აი რა გავაკეთო საიდან მოვიტანო ეს დოკუმენტი მეთქი და ამას ყველაფერაკეთ თუმე კაცო აგებ დეკემბერში გადავუღიათ ფილმი შალვა მე შალვა უცუბიც დოკუმენტური ფილმი არაჩვეულებრივი ფილმი და იმან რომელიც რადიომ გაუშვა ეს ფილმი თლიანად მაგრამ რადიოში ისმის ხო როგორც ისე ვერ უყურებ მაგრამ ისმის ყველაფერს ამას ვეუბნები ნინოს
და უყვა რომ აი ამის მეთქირო აი ვერ ვახერხებ ან მისი შვილს რომ დავლაპარაკებდი მეთქი არა აი ესე ფიქრები და მოვხდი საწოლში ამ საწოლში მეთქი რა არა ახლა საწოლში და ჩავთე რადიო ჩავთე თუ არა რადიო იწება მე შალვა ცუბიძე ესე იგი სახელობი თუ რეჟისორი რომელიღაც ესე იგი ტექსტი ფილმს მე შალვა ცუბიძე დავიბადე ამა და მე-19 საუკუნეში 1880-იან წლებში თეთ გადავიდა და გააგზეთ და მოვედი სახლში ნინო შევიდა და ვიჩექი საათ ნახევარი უსმენდი ძმანოდა და რაც მე მინდოდა ყველაზე მთავარი ეს არის რაც მე მინდოდა მომაწოდეს ინფორმაცია ეხლა პირველ მამას შალვას მამას ერქვა ისააკი ხოლო დედას ერქვა რებეკა. ისააკის მამა ყოფილა მღვდელი და რებეკას მამაც ყოფილა მღვდელი. შემდგომ კალისტრატე ფსინცაძეს პატრიარქს უჩუქებია ბიბლია, ესე იგი შალვასთვის და ზე დაუწერია. სულ არ მახსოვს ტექსტი და ასე იწყება ეს თავი. ორთა მღვდელთა ნაშიერო გაიგეთ და ესე იგი შალვა ნუცუბიძე მე საერთოდ ძმანოდა დანო რაღაცა საოცრად მიყვარდა ეს ხალხი აი ვინც 12 საათი მუშაობდა დღეში წიგნებზე აკაკი შანიძე ივანე ჯავახში ამ თვისების გამო მიყვარდა უპირველეს ყოვლისა თვითონ ეს შალვა მოწუდიძე, პავლე ინქოროყვა, ბესარიონ ჟღენტი, ძმანოდა ჩვენ გენიოსები ყავდა, სასწაული გენიოსები. რატომ იყო ვიღაც უცხოელების და ანტიქრისტიანების დაკვეთით აქ სპობდნენ ამ პროფესორიანს და იმას და გამოჩენილ ავტორიტეტებს, რატომ უნდოდა? იმიტომ რომ ეჩვენებინათ რომ ვითომ ჩვენ ესენი ეს ნიცმე ჩამფორნელი კეკელიძე ძმანოდა და ესენი ესე იგი ისეთი კორიფეები, ისეთი აი ესეთი ხალხი რო გეყოლება, იციან იმ ტრებმა, რომ მაშინ დიდია ერი და შენ მას თქواس ვერაფერს ვერ ასაო. რაღამ უნდა გითხრა. გამიგეთ, ამიტომ უნდათ მოსხობა. და სპათაშორის ამ ფილმში ესეთი რამ მოისმინე ძალიან საინტერესო. შალვა ნუცუბიძე ეს უკვე ოქროს ფონდიდან იყო ჩართული, ეუბნება იქ აუდიტორია სამ საათი იყო გასად გამოდიოდა. ძალიან თხოვთო შალვა იძახის. ჩვენ ეს თამომავლობას გადაეცით, ჩვენი სახელები არ დაკარგოთ თამომავლებისთვის. ეხლა ზოგიერთ მას შეიძლება მეც რაღაც უცებ, მაგრამ მე ვიხდი, გავაანალიზე. შეიძლება იფიქრო, კაც რა აპარტავანი კაცი ყოფილა, ჩემი სახელი გადაეცით თამომავლობას. ხო თქვა თითო. მე ვიხდი, რომ ამას იცით რატო ამბობდა, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ამ აპარტავნების წინააღმდეგი კაცი იყო, პიარის წინააღმდეგი კაცი იყო. ამას ამბობდა, იმიტომ რომ მან იცოდა იმ ხელა შრომა ქონდა გაწეული, რომ მომავალთაობას განსაკუთრებით ახალგაზრდები რომ ამას გაიგებდნენ, იქნებოდა მათთვის დიდი მაგალითი და დიდი ძმანოდა დანო, ასე ვთქვათ, აღმაფრენის მიმცემი. ამ ეროვნულ და ქრისტიანულ საქმეში ძმანოდა დანო. ამიტომ ამბობდა შალვა ნუცუბიძე ამას. და შალვა ნუცუბიძე იყო ეს მე ვიცი და იმ ფილმშიც ვიცოდი ყოველთვის იმ ფილმშიც ძალიან კარგად ჩანს შალვა ნუცუბიძე იყო პარლამენტის წევრი ჩვენი პირველი პარლამენტი ხო ის პარლამენტი ერქვა ხო პირველი მთავრობა ნოე ჟორდანიას თქვენ იცით რომ იქ სოციალ დემოკრატები იყვნენ უმეტესნი, ნუ ნახევარი ყოველ შემთხვევაში, ნუ ესენი იყვნენ იგივე კომუნისტები, მარქსისტები, ათეისტები. მაგრამ იყო ეროვნულ დემოკრატებიც იყო ნაწილი და ასევე იყო სოციალ ფედერალები, ამ პარტიას მიეკუთვნებოდა თვითონ შალვა ნუცუბიძეს. და თურმე რა ხდებოდა ძმანოდა და ჯერ ისტორიიდან ვიცი რომ იქ მიხაკო წერეთელი კიდევ ჩხეიძე კიდევ აღარ მახსოვს ზოგიერთები გამოდიოდნენ წინვალი ორატორული გამოსვლები ჰქონდა ისე რომ ხურმალე ტაში ხდებოდა პარლამენტი მაგრამ ყველაზე დიდი ყოფილა თურმე შალვა ნუცუბიძის გამოსვლა გამიგე
ისეთი აღმაფრენი ნული გამოსვლები ჰქონდა და არტისტიზმით იყო სავსე თურმე, აი ოქროს ფონდი და რომ მოისმინოთ მისი გამოსვლები, იმ სავსები ხდებით რა ტიპაჟი იყო და დიდი უმორის პატრონიც მანდა და ნო ხურვალე დაშუკრავდნენ და არ ჩერდებოდნენ. რა დიდებული წარმოსადგენია, აი პირველი საშუალება რო ყოფილიყო ამ პარლამენტის სტომები. ესე იგი, მაინც რა არის ქართული პირველი პარლამენტი და თანამედროვე, ესე იგი და ზმანო და დანო, იქ იყო შეჯიბრი ორატორიაში, გამოსვლა ჩერმეტყველებაში, ზმანო და დანო, გამიგე, აი დღევანდელი პარლამენტი რო მიემსგავსოს ამას ზმანო და დანო, რა კარგი იქნება. რომ ვინმე დღეს რა სანახაობა იქნება, რომ დღეს პარლამენტში ვინმე გამოდიოდეს ისეთი ეროვნული სიტყვა თქვას, ისეთი რომ ფერზე წამოდგარი და აშუკრავდნენ, წავიდე ეთყობა ის დრო, მაგრამ იქნებ ზუსტად ამ ფილმა გააღვიძოს ეს სურვილიც და პარლამენტში გამოჩნდნენ ესეთებიც მანო და დანო. და შალვან უწვიძე ყველაზე მეტად რაც მაინტერესებდა, ყოფილა უაღრესად მორწმუნე ადამიანი, ჯერ ეს სიტყვებიც ცხადყოფს. უაღრესად, მან ვერავისთან ვერ ნახა ურთიერთობის, ვერავისთან ვერ უერთი, ვერ ნახა, ესე იგი ურთიერთობა ვერავისთან ვერ დაამხარა, იმიტომ რომ იგი იყო ბერიას აგენტად, შემდგომ გამოცხა მანამდე გერმანიის აგენტად, ბერია ეძახდა და ამის გამო დაიჭირა, ხოლო შემდგომ ბერიას გარდაცვალებაში ბერიას აგენტს ეძახდნენ. ირონია რა, წარმოიდგინეთ ზმანო და დანო, და ძალიან გავს ის წლები დღევანდელ წლებს, აი რაში იცი, აი გერმანული ენა იცოდა ბწყინვალედ, შვიდი ენა იცოდა, ფრანგული, ინგლისური, გერმანული, ესპანური სასწავლი კაცი, და ამ გერმანული ენის უდიდესი სპეციალისტი იყო, ამის გამო გერმანიის აგენტია დაასრულეს. როგორც დღეს თუ რუსულად კარგად ლაპარაკობ, არ ავიცი რაღაცა კავშირი გაქვს, რუსეთის აგენტი, ეს ისეთი დაბალი დონე აქვს მანო და დანო, ან რაღაცას რო იტყვი, აი ეს დაბალი დონე იმწასე რუსი, მე რამდენი მინახია, ვისაც იარლიკი მიაგდეს, იარლიკი მიაგდეს, რო რუსოფილიაო და რუსეთის აგენტიაო და სინამდვილეში სულ არ არის ეგრე და ვინც მიაკრა ეს იარლიკი, ისენი არია ზუსტად რუსეთის აგენტები. ეს დღეს ისე გახშირდა ეს საცოდავები, ნუ კარგი, და ზმანო და დანო, წარმოიდგინეთ რომ შალვან უცუბიძე ესე იგი ზეპირა ცოდნია ფსალმუნები უმეტეს, დილა საღამოს ლოცვა სუზები და პატრია კალისტრატესთან იყო დაახლოებული და სულ მასთან იყო, თურმე ისე უხაროდა მასთან ყოფნა და კალისტრატესა ძალიან მომარდა. და ერთ-ერთი რაც უდიდესი ღვაწლი რაც შალვან უცუბიძეს აქვს მანო და დანო, მას უთარგმნია ვეფხისტყაოსნის რამოდენიმე ადგილი და იმდენად დიდებული ყოფილა, იმდენად დიდებული. და ეს ის პერიოდია როცა სტალინი გამოაცხადეს რომ აი რუსეთს მართავსო და გავრცელდა ეს ხმა, რუსეთს მართავსო ტომით ველურიო ქართველებს, მაგრამ რუსებზე რო ვართ გაბრაზებული, აი ევროპელების ნათქვამია ზმანო და დანო, ვიღაც არანორმალურის ევროპელების ნათქვამია ეს და გაავრცელა ზუსტად ევროპაში, გერმანიაში და სხვაგან ეს ხმა. და სტალინ მამის საწინააღმდეგო სასწრაფოდ რუსულად ათარგმნა, იყო რაღაცები თარგმნილი, მაგრამ სრულად ათარგმნა ილია ჭავჭავაძე, ვაჭარ ფშაველა აკაკ წერეთელი და გამოიცა დიდი ტირაჟი ულამაზეს, მაშინ ძალიან ლამაზი გამოცემა იყო საქართველოსიც გახსოვთ ეს წიგნები. ასევე გამოიყვანა ციხიდან შალვა ნოცუბიძე და პირდაპირ სტალინმა უთხრა, დაიბარა, განთავისუფლებული ხარ ციხიდანო, მოსკოვში იქნებიო, გასვლა შეგილი, მოსკოვიდან არ ვერ გახვალო, თურმე ბერიას უთქვია, ნუ გეშინიაო, მე გასაზრდა იქ გადი, უთქვია, ეს განთავისუფლეს და სტალინს უთქვია, უნდა თარგმნო ვეფხისტყაოსან, ზმანო და დანო, შალვა ნოცუბიძე თარგმნა ვეფხისტყაოსანი. იქ თქვენ იცით ღმერთი ძალიან ბევრ ადგილზეა ნახსენები და კომუნისტური პერიოდი იყო, მაინც სტალინის დავალება და რამოდენიმე ადგილზე ამოიღო ღმერთის ნაცვლად, აი თქვა ბუნება რო თქვა რაღაცა ესე ჩაუწერია და კალისტრატე ციცაძე შენიშვნას აძლევდა რომ შენ უნდა ჩაასწორო ეს ადგილები,
Nu care e fratele meu? Isetarno, e prostrausan. O Alexei Tolstoi, zmanul de danul, am didman creramana, literatura ușodneda, sasaumano, rusicativo, icitratva. Alexei Tolstoi, tvaro, veprostrausan, ai targmi rusulatu, șalbanul subici smiero, mevnacheo, tu lașe sa zleblovi, conia, rusulenas. Cam igeți zmanul de danul. Dostoevskis, Čechovis, Turgenevis, nu ca e prozaicosebi, Lermontovis, Pushkinis, Radoneze, Aiuanes, Rusulena, Magra, ai Alexei Tolstoi, Ambuksu, Shalva, upromaglazia Rusulena. Gesmits manodatan, Rakatsi Kvavda, Shalva Nutsu, Rogorski Gamovita, Vepristau Sanda, Mašinici Tkvev, Italiași, Saprangeci, Ingliși, comuniste vivne, Stalinis gamo, ormos dat procent am de adiota, voi da zvanu da da. Proletariatii s-au dat, avo es halchi masebi, rusul stavov da Stalinis gamo, radga, rusul iena, ivo, Stalin șopliul iena. Da, vemhi strausan, ai kitra, telman sopliul, latinul americași, rusul stavov de pane, Stalin zvanu da da, li, telman sopliul, șalma, nu subizis, Gada Tarnili, Vepristrausanic, Aikitra, Telmar Sopi. Da im pim și țarilor, Rogamoica, im sam sve gakra, Rusetis, Kalakem și Gamoice, Moda Vepristrausanic, Rusula, im sam sve kreboda, Kvela Kalakši, Rusetis, Kvela Kalakši. Sati Rogahta, dama te mi ti gamoce me vida, ram te ni gamoce, sin te ni gakra. Rusi, halki da sve, i ta cepne, Vepristrausanic, kitulovne, zvano da da. Stalinis gardacionos de Berias Shendek, 8 წლის სტავილო იყო აქ ჩვენთან, მეგონი 64 წელს იყო. საქართველოს მთელი მსოფლიო ჩამოვიდა და აუგზავნეს შალვა ნუცუბიძეს, და სიტყვა ეთქვა ამ დიდებულს შრომაზე, სადაც მსოფლიოს ყველა მორიფე ლიტერატურული მცოდნე და წერლები იყვნენ ჩამოსული ზმანო და დანო. Ratom auzale, si mi doro, misi situa, sau unevs gada e cemu, ca șemte, zmanu da da. Da misi situa, armut nuli, i crevo da, i seti, nugeși da, ahmatren, cuetus, momovali, capeli, da obișnuis, ai amis gam auzale, zmanu da da. Ratom da șalma, beru situa, ca slagan, maga, ict kmuli, sva i crevo da, zmanu da da. Da ich turme ert zalian didi, ganatlebuli, didi, oratori, da, nu, virat zalian didi, cerali, zalian didi, cerali, ura, literatur, sodne, copila, da, utruia, șalua, situa, sarazile, togaz, da, arau, arzalul, iau, suda, damos, suda, dai, mai, sogor, șehmia, albat, mas, gamorule, conda, dai, iset, ceapala, da, albat, am, rustaveli, starunis, gamor, da, tkva, Shalva nutsubidzemo, sakartveloshio, ese igi renesansamde, sigunisma Italiis renesansamde, sakartveloshio, am adgilaso, Aziashio, am adgilaso, sakartveloshio, renesansis drosha apriala, gamige, anu tsarmoachina is ro, Italiis renesansamde, shota rusavis veprostrausni, rom soplios gaatsno, ak iqo renesansi ugve datsrebuli. Kartic manu da danu da, amit da on tavle pro, aduil carmosan genio, atara nino, totmedit, hutmedit zlis, aj nahit Kristes, češmani teba rogon tis, rau bravo, amit on tva, a tu si indisua, mortu, ganatle guli adame, visat zmeti atars, šalvanu su vize, da rado. Ho, sana mama svitko, di ama sam zgetu, itra, davic, da verman tavle pro, zdođer ga, gardu zgone, mi hvarda, ovo tis, Amaz dava sule pe se gine. Aie schadu, arda tavit cigno probis gama. Da șendu, roța me, ce e bavșobași, zahal gazdobași, da udrobași, da sa putem, sartle, cu acum trebuie. Gijde vodi eset gare moze. Sa da ce mi ljudi da, ai cigne bi sam harovi sa tkonda. Eha moda za vela tkonda, ho ga sa odem. Didrem sa cima kargi cigne bi čam skrivio, bude je svakema. Aga aji, romi hodebodi, roi ik cignobari kaci schorov, su mez dreda game cigzem ušot. Sada sam za revoluši cignebija, darbaši cignebija, sadzinebelši cignebija, šesasloši cignebija. Aj se tad muzeo viždebodi, mi hvardao, hodebodi, raga svaga revo ik neboda. Čertu iz,
და ძალიან მისი დავდა და მთელი ჩემი ცხოვრება ვცდილო რომ ეკითხა წიგნები, მაგრამ სამწუხაროდ რაღაც ისე იყო ჩემი ცხოვრება, რომ ესე არ გამომივიდა, რომ დილიდან საღამომდე წიგნები მეკითხა. თუმცა ყოველთვის გამოვნახავდი დროს და რამოდენიმე საათი ჯდებოდი და წიგნთან წიგნის კითხვა ეს იყო ჩემი ჰობი, ჩემი უდიდესი სიყვარული ძმანო და და. და აი წმინდა ნინო 14-15 წლის გოგო რუისუბნიში შემოვიდა. რუისუბნიში და იყო, ესე იგი მცხეთაში იწყებოდა მეორე თუ მესამე დღეს იწყებოდა არმაზის დღესასწაული, ჩვენ ძველი კერპის დღესასწაულისა, როცა გეპარკში ვიყავით და წარმოიდგინეთ, ეხა ურლებს ეს ის ნინო პატარა გოგო და მე მათიანე სპეციალურად ამბობს გაკვირით, მაგრამ მაინც მიხვდებით რა ჩაცმულობა ამ დღესასწაულზე როგორ იცნავდა ქართველი. ესე იგი ეს ჩაცმის სიყვარული. ეხლა რომ ამბობს რუსები ხედავდა ელიტარულმა რუსებმა რა დაწერეს, რომ თბილისიო გაუგუნდებითო როცა ჭავჭავაძეზე ვაკეში ესე იგი გაიგვით უცნაველამდე როგორ აღშვიათ ქართველ გოგონებს და ბიჭებს. გამიგე? ახტოვანებაში მოყავ ჩვენი ჩაცმული, ახტოვანებაში მოდიან ჩვენი ჩაცმულობა. აი ეს იქიდან მოდის, იქიდან. მეოთხე საუკუნიდან კი არა, კიდე უფრო იქი, კიდე 26 საუკუნე იქიდან 26 საუკუნე გადავთვალოთ. ამას როდოსელი ამბობს თავის უტაპოებაში, არგონავტებში ძმანოდა და რა ჩაცმულობის იყვნენ და რა კულტურის იყო საქართველო და როგორ უყარდათ სახლების მშენებლობა და როგორ უყარდათ ეს ყველაფერი ჩანს და სულ ყველაფერი მოდის ჩვენ აი დღესაც ყეგრია. რო ჩა გავიარეთ ახლა რა სახლები აქვთ ქართველებს, ხონე და ყველას კონდეს. რა ჩაცმულობის ხალხი ვარ. ეს არ არის სუდი თვისება ძმანო და ძალიან კარგი. და ნინო კიდე უბრალო 14 წლის გოგო საფშია უბრალო. აგებს ის ურემი მაშინ ეს ტრანსპორტი იყო ურემში, ნუ ზოგი ახლა ეტყვით მიდიოდა თავადი ის იყო და უბრალო ხალხი იურე და ყველას კარგად აქვს და უყურებენ სადაც ჩაცმულ ნინოს, ალბათ ეცინებოდათ, ხო? მეოთხე საუკუნე ეცინებოდათ, ვინ არის ეს უცხოელი? ალბათ ამაყობდნენ კიდევ ახლა რომ მივალთონ ახალსო რა დღესასწაული გვაქო და 14 წლის პატარა ნინო, 15 წლის პატარა ნინო. აი წარმოგიდგენთ ახლა როგორ მკითხება რომ მერტი არსებობს და ქრისტიან მერტი და აი ნახე უბრალოდ რომ გაიაზრა შალომოსმიც ეს ამიტომ ამბობს რომ თუ მორწმუნე თუ განათლებულია უსინდისო აი თუ მორწმუნე არ არის. გამიგე? იმიტომ რომ ნახეთ აი ეს მარტო ეს რომ გაიაზრა და მოდის ნინო და აი ეს გოგონა მეოთხე საუკუნეში ეს პატარა გოგონა გადაატრიალებს ქართველთა გონებას და გახდებიან ქართველები იმ იდეის მატარებლები, ქრისტიანობის მატარებლები, ქართველები და 16 საუკუნე თავს დადებენ ამ საცხოვრებლებისთვის. მოკვდებიან და არ ვარდებენ ძმანო და და. და დღესაც ხედავთ რა ბრძოლა და მთელი საუკუნეები გვემწოდა. და ეს უკვირს ხალხს როგორ გაუძლო ქართულმა როგორ შეინარჩუნა ქრისტიანობა. დღესაც როგორ ეძიან ეკლესიას დღესაც როგორ ინარჩუნებს ხალხი ჭეშმარიტი ქრისტიანი ინარჩუნებს ქრისტიანობას ზმანო და დან ეს ყველაფერი გააკეთა პატარა გოგო. ეს ხო თხვილია თუ ნინო ხო ვერ გააკეთებს? ეს ხო ხდებით რომ ღმერთმა მიცა ძალა და ნინო გამოიყენა. აი ამაზე მეტი მტკიცებულობა რა ადგინდა ზმანო და დანო ღვთისარსებობის და იმის რომ ქრისტიანი ჭეშმარიტი ღმერთი დაგლოს გაგაძლიერო სმენაში და გაუნათლებელ უწუნოებს მოუწოდე ციგნის კითხვისკენ, განსაკუთრებით საქართველოს ისტორიის რო კარგად შეისწავლონ, ხოლო განათლებულ უწუნოებს მოუწოდე რო განიცმინოს სინდისი. ამას ჩვენ თავსაც მოუწოდებთ რომ ყოველთვის ვითხოვთ სინდისი ეკლოს მან უნდა და და დავასრულე ყოველთვის ხშირა ამ თემას ვეხები ჩემი საყვარელი ლექსი ირაკლი აბაშიძის ესეც კითხვა, მაგრამ ის კითხვა ათეისტებისთვის ისეთი კითხვაა რომ უნდა აღიარონ ჭეშმარიტი. თუ გეტყვის ვინმე რომ ურწმუნო არ და არ წამს უნდა უთხრე ესეთი რა
Tu hoveli bi ali sizman, tu bindis per jadis hoveli, radond ga siser dres tretis juari, radond ga siser svetičko. Tako da ću onda ga hrvati.